უკანასკნელ დღეებში თბილისში განვითარებულ მოვლენებს ქართველი სპორტსმენები გამოეხმაურნენ. კრისტალბეთ ეროვნული ლიგის შეხვედრების წინ ჩვენი გუნდები მინდორზე სპეციალური მაისურებით გამოვიდნენ და იმფაქტს, რომ რუსეთს საქართველოს ტერიტორიების 20% ოკუპირებული აქვს, ხაზი კიდევ ერთხელ გაუსვეს. ეს ამბავი რუსულ მედიაში თავისთავად სხვადასხვა კუთხით გაშუქდა. ჩრდილოელი მეზობლის ქვეყნის პარლამენტის რამდენიმე დეპუტატმა კი ფიფას და უეფას ამის გამო ქართული კლუბების დაშა მოსთხოვა. რაც თავისთავად პირდაპირ თქვა, დიდი სისულელეა ჩემი პირადი აზრია აი ესეთი ამბავი. ამას გარდა ქართველმა სპორტსმენებმა აქციაზე დაშავებული ადამიანების მხარდასაჭერად კონკრეტული წარმატებები, ანუ გოლი, თუნდაც სარაგბო ქულა და ასე შემდეგ, თვალზე ხელის აფარებით აღნიშნეს. აი ამ ფორმით დაუჭირეს აქციაზე დაშავებულ ადამიანებს მხარი. ეხა რუსი დეპუტატების მორიგი სკანდალური თუ ავიცი, აი ამ მოთხოვნას ფიფას და უეფას მისამართი, ხო, ნუ არანაირი ლოგიკა არ აქვს. ხო, რაში ერკვევიან ღმერთ მშვიდობაში მოახმაროთ, უბრალოდ უტიფრობასაც მე მგონი საზღვარია. ხო, ეხა ვინმე არიცის, რომ რუსეთი ოკუპანტია, ვინმე არიცის, რომ საქართველოს ტერიტორიები აქვს ოკუპირებული, თუ საქართველოს გარდა კიდე რამდენი ქვეყნის ტერიტორიები აქვს ხო ოკუპირებული? მე ველოდები უბრალოდ ფიფას და უეფას ოფიციალურ განცხადებას, რომ მაინტერესებს. არა, იმიტომ რომ ეჭვი მეპარება მათ პოზიციაში ნამდვილად არა, იმიტომ რომ მე მგონია რომ სოფლიო მაჩვენა, რომ ნამდვილად ყველა მოთხოვნა უკრაინული საფეხბურთო გუნდების მისამართითაც იყო და თავისთავად იქ რეაგირება რეალურად არ მოყოლია ფიფას და უეფას. მოკლედ ეს სპორტში პოლიტიკის ჩართულობას და იქიდან რაღაცების მართვას უნდა მოვეშვათ საბოლოო ჯამში და ის რაც რეალობაა, რომ რუსეთი ოკუპანტია, ყველამ კარგად ვიცით. უბრალოდ ხაზი უნდა გაუსვათ ყოველთვის, როცა ამისი შესაძლებლობა გვექნება.